შეიძლება ბატონი რატისგან დაიწყოთ პრინციპში და შემდგომ აქეთ გამოვყვეთ ასე თანმიმდევრულად. თქვით ბატონო რატო. მოგესალმებით. მივესალმები მინისტრობის კანდიდატებს და სამინისტროების წარმომადგენლებს. დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც საპარლამენტო ზედამხედველობის, ასევე მთავრობის ანგარიშვალდებულებასთან დაკავშირებით, კანდიდატების ანგარიშვალდებულებასთან დაკავშირებით, რომელსაც დიდი პასუხისმგებლობის ხედი აკვირდება ჩვენი საზოგადოება და ამიტომ ამ სტანდარტის დადება მნიშვნელოვანი არასაკვირველია, ზუსტად იმ მიზნების და მოცანების მისაღწევად, რაზეც გვაქვს ჩვენ ეს დღეები საკომიტეტო ფორმატებში საუბარი. მეც დავიცავ თანმიმდევრობას ჩემი კითხვის დროს. პირველ რიგში ბატონო ირაკლი, თქვენ მოგმართავთ კითხვით. თქვენთვის ახალი არ არის, რომ ჩემი განსაკუთრებული ინტერესის სფერო თავდაცვის უწყებაში არის სამშვიდობო მისიებში დაჭრილი სამხედროების უფლებრივი და სოციალური მდგომარეობა. ჩვენი ღირსების საკითხი არასაკვირველია, რომ მათ ქონდეთ ღირსეული და ადეკვატური როგორც სოციალური, ასევე სამართლებრივი გარანტიები. მნიშვნელოვანი არის ნამდვილად ის, რომ მათი შეზღუდული შესაძლებლობის განსხვავებული კატეგორიები არც ერთ შემთხვევაში არ მომხდარა იმის საფუძველი, რომ მათ შეჩერებოდათ სამხედრო სამსახური. ისინი დღესაც განაგრძობენ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის სფეროში მუშაობას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რასაკვირველია. გარდა ამისა, მათ ცხადია, სჭირდება და ამისთვის დახმარების საშუალებებით უზრუნველყოფა, მათ სჭირდებათ რეაბილიტაციის სრულფასოვანი კურსის გავლა, ასევე კოვიდთან გამომდინარე არის დამატებითი რისკები, რაც განსაკუთრებით შეგვეხო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და ამ მიმართულებითაც აქტიური მუშაობა გვთხოვთ. მოკლედ გვითხრათ, თუნდაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში რა მნიშვნელოვანი სიახლეები იყო ამ მიმართულებით, მათი რეაბილიტაციის და გარანტიების შექმნის მიმართულებით და რა იგეგმება მომავალში, თქვათ, კიდევ ერთი წლის თვალსაზრისით რომ აღვნიშნოთ. მათი უმეტესობა არის, თქვათ, ასევე გარდა იმისა, რომ თავდაცვის უწყებაში ასევე არიან პარალიმპიელები, რომლებიც იცავენ ჩვენი ქვეყნის ღირსებას საერთაშორისო უმაღლესი დონის სპორტულ შეჯიბრებებზე, ამიტომ ცხადია, ერთ-ერთი დიდი გულშემატკივარი მე მათი ყოველთვის სტავჩები თქვენთან ერთად. შემდეგი კითხვა მექნება ბატონო ახტანგთან, ასევე მინდა მოგესალმოთ და წარმატებები გისურვოთ. თქვენ მოხსენებაში მნიშვნელოვანი ადგილი დაუთმეთ არასრულწლოვანთა მიმართულებით შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიტიკას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ეს არის ერთ-ერთი ის მიდგომა, რაც პარადიგმულად, თუ შეიძლება ითქვას, განასხვავებს ჩვენს მთავრობას წინამთავრობისგან, თუ როგორ იყო არასრულწლოვანთა უფლებები შელახული და დღეს როგორ ხდება არასრულწლოვანთა უფლებების სტანდარტის მუდმივი გაუმჯობესება. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესო იყო, რაც გულისხმობდით კონკრეტულად არასრულწლოვანებზე მორგებული გარემოს გაუმჯობესებაში. ვფიქრობ, ეს ჩვენ საზოგადოებასაც ძალიან აინტერესებს, ამიტომ გთხოვთ, რომ ამ მიმართულებით უფრო დეტალურად გვითხრათ. მინდა მივესალმო ბატონ გოჩას და ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და ვილოცავთ, როგორც თქვენ ასევე თითოეულო საჯარო მოხელეს იმ წარმატებას, რომელიც არ მხოლოდ თქვენ, არამედ შეიძლება ითქვას, ჩვენმა ქვეყანამ მიაღწია, რადგანაც სასამართლოში ქართველი მოსამართლის წარდგენა, ეს არის არა მხოლოდ საჯარო მოხელის, არამედ უკვე ქართული იურიდიული სკოლის აღიარება საერთაშორისო დონეზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ერთგვარი ხიდი და ასევე სტიმული მათთვის, ვინც ეხლა ეუფლება ამ პროფესიას და ცდილობს თავის კარიერა დაუკავშიროს ზუსტად სამართალმცოდნეობას, ამიტომ მსგავსი წარმატებები განსაკუთრებულად არის უფრო მეტი სტიმული და მოტივაცია. რაც შეეხება ჩემ კითხვას, თქვენ დღეს გამოსვლაში აღნიშნეთ ის მნიშვნელოვანი რეფორმის საფუძველი, რასაკვირველია, რაც იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ახალი კანონის მიღება, რაც ვფიქრობ, რომ ცხრა მოწვევის პარლამენტში ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კანონი იყო და ამაში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც იზიარებენ ამ სულისკვეთებას. თქვენ აღნიშნეთ მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ჩვენთვის იუსტიციის სამინისტროს, ვინც კოლოსალური როლი შეასრულა ზუსტად ამ კანონის ინფორმით მიღებით, აფორმითაც მივიღეთ ჩვენ და რაც იქნა დადებითად შეფასებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც, რომ ეხლა მნიშვნელოვანი იქნება მისი იმპლემენტაცია. ცხადია, კანონი არ იყო, მიღება არ იყო ჩვენთვის მიზანი, ეს იყო ამოცანა.
და უფრო მეტი პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ მისი იმპლემენტაციის ნაწილს. მე ამდენადაც ვიცი, სამინისტროს უკვე გადადგმული აქტიური ნაბიჯები ამასთან დაკავშირებით. კანონმა გააჩინა არაერთი ვარდებულება კანონქვემდებარე აქტების მიღების, მათ შორის იქნება ეს სპეციალური მოსარჩელის თუ სხვა მიმართულებით. მოკლედ, რომ გითხრათ, ეხლა რა ეტაპზე ვართ ამ მიმართულებით. იქნება ამ ინფორმაციის მიღება ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესო. რაც შეეხება შერიგების ნაწილის, ამ შემთხვევაში უფრო მეტად მაქვს მე პოზიცია, ალბათ პოზიციის დაფიქსირების სურვილი, ვიდრე კითხვის დასმისა, ვიდრეიდან ეს პოზიცია ასევე არ მეკუთვნის მხოლოდ მე, არამედ ჩვენი პარალიმპიელების, ესე ვთქვათ, მზაობაც არის, რაც გულისხმა მოგეხსენება შერიგების პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქვთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი და საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს ამას, რომ ზუსტად კონფლიქტის შემდეგ შერიგების პროცესში სხვადასხვა კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები განსაკუთრებულ როლს თამაშობ. ამ ხელ უბრალოდ ჩვენი პარალიმპიელების სახელით მინდა კიდევ ერთხელ გავაჟღერო პარლამენტის ტრიბუნიდან, რადგანაც ეს ტრიბუნა როგორც ჩვენს მოქალაქეებს, ვინც ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე ცხოვრობენ, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ ჩვენს მოქალაქეებსაც ეხებათ, ოკუპირებულ ტერიტორიაზე შეშმო ახალგაზრდებს, ვისაც ექნება იმის მზაობა და სურვილი, რომ პარალიმპიურ სპორტში და მოძრაობაში ჩაერთოს, ჩვენ ასევე პარალიმპიელი ქართველი სპორტსმენების სახელით გამოთქვამთ სრულ მზაობას იმისთვის, რომ მათთვის ღირსეული და სრულფასოვანი საწვრთნელი და სავარჯიშო პირობები უზრუნველყოთ. მადლობა.